მოგესალმებით, დღის მნიშვნელოვანი მოვლენებით ეთერშია ახალი ამბები. დღეს იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში აკადემიურმა საბჭომ ადმინისტრაციის ხელმძღვანელის კანდიდატად კვლავ პაატა გოცირიძე აირჩია. აღნიშნულ სხდომას, რომელიც მედიისთვის დახურული იყო წინ უძღოდა საგანგებო ბრიფინგი. უნივერსიტეტის რექტორის მრჩეველმა ელიზბარ რექტორის ავთანდილ ღელაღუტაშვილის გადადგომა მოითხოვა. ბრიფინგზე, რომელსაც მისივე მოწვევით მხოლოდ ცენტრალური ტელეარხების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ელიზბარაშვილმა თესაუ-ს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს და ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს დარბაზის დატოვება მოსთხოვა. რექტორის მრჩეველმა ამის მიზეზა ჟურნალისტის დამადასტურებელი დოკუმენტების არ ქონა დაასახელა. ელიზბარაშვილმა ბრიფინგის შესახებ ინფორმაციის დაბლოკვაში ნელი ცკიტიშვილი დაადანაშაულა, რომელმაც ეს ბრალდება კატეგორიულად უარყო. ბრიფინგის შემდეგ განცხადება მედია საიტ ლოკალ ინფოს დირექტორმაც გააკეთა. ერეკლე ცოცარიძემ ელიზბარაშვილის სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენებაში დაადანაშაულა. წინასხდომა საინტერესო იყო, იმიტომ წინასხდომაზე დაფიქსირდა თვითეული საბჭოს წევრის მოსაზრება. რატომ აძლევს, არ აძლევს მას და უშად ერთს და აძლევს მეორეს და დღეს ეს არ ყოფილა, იყო მხოლოდ პოზიციის გამყარება, რომ რაც ჰქონდა პოზიცია, იგივეზე დავჭით. ამიტომ დღეს იყო აბსოლუტურად უინტერესო. 11 იანვარს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ისე რომ ჩემთან რჩევა არ უკითხია, ჩატარდა მისივე პარტიის რაიონული ორგანიზაციების კრებები. გამოვიდა ინიციატივით, რომ 6 თვით გადაედოთ ოპტიმიზაციისა და შემცირებების პროცესი, რასაც მე არ ვეთანხმებოდი. რითიც აკადემიური საბჭო აიძულა შეჭრილიყო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის უფლებამოსილებაში, მოახდინა აკადემიური საბჭოს წევრებს ზეწოლა. უნივერსიტეტში მიმდინარეობს ქაოსური გადაადგილებები. გულწრფელად მიძახირებ ეს ბრალდება კი არა, უბრალოდ აბსურდი არის. იმ თვალსაზრისით, რომ აქ ჩამოთვლილი პუნქტები არც ერთი არ შეესაბამება ამგვარგვარ რეალობას, არავით არის პარტიული ორგანიზაციები და პირველი ბრალდება ეს არის, ხო? რომ შემოაყალიბა პარტიული სტრუქტურა და პარტიული ორგანიზაცია. კატეგორიულად თუ არ ყოფ, მსგავსი არაფერი არ ყოფილა და მსგავსი არავის არ შეიძლება მოხდეს უნივერსიტეტში. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადა, მე თქვა შეიძლება მოგაწოდოთ დოკუმენტი, სადაც რეორგანიზაცია შეიძლება არჩევნა და გაცილებით ადრე დაიწყო. არ ვიცი, ეს უნდა ითქვას თუ არა, მას უკვე მრჩეველის სტატუსი აღარ აკმაყოფილებდა და მოინდომ ახალი სამსახურის შექმნა. დაპირისპირების ალბათ ეს მიზეზი გახდა ის, რომ არ გავათავისუფლე პიარის სამსახური. პირადად ჩემი მისამართით ელიზბარაშვილი გამოირჩეოდა გასაოცარი აგრესიით, როდესაც მან პირდაპირ მომაძახა, რომ მე თურმე არა ვარ ჟურნალისტი და მე ვარ გამოგდებული სამსახურიდან და არ უნდა ვასრულებდე ჟურნალისტების მოვალეობას და მან ერთ მომენტში თქვა კიდევაც ესთვის სიტყვა, რომ შენ გადი და ჟურნალისტები დარჩნენ. ბრიფინგის ავტორმა კატეგორიულად მოითხოვა, რომ მე დამეტოვებინა დარბაზი, რაზეც მე უარი უთხარი, იმიტომ რომ ჩემი მოვალეობა ვიყო თქვენთან ერთად. მე ნამდვილად არ ვიცოდი არაფერი ამასთან დაკავშირებით, რა ბრიფინგი იყო, ვინ მართავდა.